Shoebox. Բուդիս գիղթիտ, դկեն սա դիլս միսա մես արդվուլ զեմո գարտմեր, ռամողթա, բատոնի գուբերնատորի գեստումրա։ Թավի դախարետ, արիս, միսի ու դիդեպուլ է սոբա գուբերնատորի տարա ուչի գեստումրա։ Բատոնելո ջերվի սա դիլոտ, թավսր գոր գրծնոպտ Իապոնոր մած ամլեպ մատ ավիսիսակ մեն կաղակետես։ Ձալի անկարգի։ Կան ին գունի, դիեղ։ Ես ոկրոս գանարիս դամզադեպուլի, դիեղ։ Ձալի անկարգի, գամոդիսրում ոկրոս սախելի գաղթ։ Դկեն ուդի դեպուլ է սոբավ, Իապոնի աստան գայերթիանևի շեմդեք, Թու նեբաս դա մրդավտ դկեն ուդի դեպուլ է սոբա, մեզ եմ իձլիա, ոքրոս մոմպով է բել ադգիլեպշի կարխնեբի ավաշենո, դա ամիտ կունձուլսած դավեխմարո։ Կարգատ խարդ։ Նուղ հելավտ, մետք են մոգ խետավտ։ Գեներալ գուբերնատորի Սավտխեշիա։ Սավտխեշիա։ Մետքեն դագիցավտ, էսր իսպասադած արունդա դամիջտես։ Դագիցավտ։ Սակ Մարիսիա։ Հատոմ ադեքի, իծեքի ծուդատ խար։ Բատոնի ռոգոր արիս։ ծուդատ, դելիկ զայիցու ամագրամ գոնսմովի դա։ Մե վախսովար։ Այի մանարատքա, կան ին գունի, էս ադամիանի չեմի մեկ ուբարիա, Իապոնել մաջարիս կացեմ այսի սև է ունդադայիցու անրոգործ մեյո, էս ռասնիշնոս, իմ ասրոն պուլիսուն իմ ծեմս, ոկրոս մոնպով է բելի ադգիլեբի չեմի գաղթեպա, Շեն մող էվի չեմ զտգվանդել շեխվետրաս է։ Միստան։ Ին մեստան։ Հատոմ գամորից խավտրում մեզ մեվի գավի։ Շեն ես ռաշիկ չիրդե բոտա։ Դղեսիք մետիտք միս մող կուտի։ Հատոմ արունդա մող կուտետ։ Հա։ Ամի շեմ դգի ապոնի Ումբրալոդ վիղացեմ ամ գոլապերս ազրը միսցա վիղաս տքոն նայրմա։ Դա դիտա գոլապերի մողավիտ մեկ է վետղիրոմ շատ կմունեբիս մոնածիլը վիղավի։ Շեն։ Նուկ է շենիատ, դղեզ գամի չու են ձավալդ։
Сад. Манджуши. Так мы имсе. Галбатоно, сад ми брзанте битам шуа хамисас. На те саве бисма на холеба ми дак инсуниши. Сахварела, трупе биствис гзар тули арикнеба. Исенец лера бе унда гайзардан. Ткани не бартвит ме так тавепт. Ахлат куэн мазга хуэ битогон чумат. Да ше умчневлад да хуэ лас да хуцавт. Калбатон сац, мхолот чеми калишуле бит дабрунди. Цак меше удеки. Акунда гавигот. Гадмоди. Акет. Арис Ролот. Будис гихтит калбатоно. Туалеби дахучет. Арето мунда дахуча шен цинаше туалеби. Колелоба, гахмоване булия, аджара неткомис мир. Дакираве булим колели, а тицели стажит. Амбобс ромис халкши ар чиндеба, маграм Юнг Сунг джинс шехта. Халкши еми томар чидеба ром бороту мокмедия. Юнг Сунг джинит машин дава кавет. Даган опиле видан гаикца, ис эрта дерти иго минц гахцева муахерха. Машин залиян популяру лиго. Орит гуя мохта, маграм ори везе хели ай парада исе гаикца. Масоле бело, рамдени хани конда турти ертоба Юнг Сунг джинтан. Тхутмеди цели мушаоб дит эртат. Масоле бел кен густан. Мас упроси лейтенантис цодеба мияни чес да чашу шеха муачина. Та мас гау сорта. Залиян мшороме лида. Ничери иго. Ратом шеца да Юнг Сунг джини шанхайши твен смоглас. Машин ме японец информатори вихави. Атасхрас оцдацамет ицелис оцдарва январс, Шанхайши рамденими операциис чатаребис шемдек, агмосавлет Азияши, симшвидис шесанарчунеблат мат дайцгэс цминда омирата, тавианти мицебидан уцхо квекнис джарискацеби гаэгдот. Джари, сазгоо плоти да авиация, самивем гамарджуеба моибова. Шен Минхар, бодис гехтит. Гаертиане буле матависи хвацлис гамо. Кан Юнгугузган ати самхедро верт прени миигес. Баталионис упроси ки мисалоци ситвит гамовида. Капитано. Гвердит киде верти гасасрлелия. Юно, шен им харесади, шен киакет. Японец нишнолованный политикури могвазе сумкулело бишемдек, агмосавлет Азия савтхис цинаше датка. Кианг Юнгукус джилдо гадаеца рва атаси иени. Шен, нави укан габруне, верхе дау теб заут. Гави герома корейсум тавро бисцавре би икри бебия. Шен Михар. Миди да шен смасцав лебелс гада эциром кинг вумбуму мовида. Диди хания эртманети аргуина хавс. Аптия каро кин вубум.
დიდი ხანია მინდა შენი ნახვა, მაგრამ ვერ მოვიცალე და მნაშავე ვარ. პეკინში რატომ ცხოვრობ? ეს საწყენიც კია. მე ვერ შევძელი თქვენი უფროსი შვილის ქორწილზე მოსულიყავი. ო, მაგრამ ძმებს შორის წენა დიდხანს არ რჩება. ყველაფერი ძალიან აცნობია. ბოლოს რომ გნახეთ, მაშინაც სადღაც გარბოდით, მაგრამ აქ ყველაფერი ძალიან მოკრძალებულია. ხო, მაგრამ ყველაფერია, რაც გვჭირდება. უსაფრთხოების და სამართლის განყოფილებები ახლა სადილზე არიან. აბა, შევიდეთ. თქვენ რა ერთმანეთს იცნობთ? რა თქმა უნდა. როგორც ჩანს, ისევ ცოცხალი ხარ, ძალიან კარგი. რაშია საქმე, მასწავლებელო? ქალაქში ერთი ბიჭია, ჩონ ფუკი, მინდა რომ იპოვა. წინა ჯერზე რაც დაგავალე, ყველაფერი მოახერხე. ახლა ჩენი იმედი მაქვს. ვინ არის? ამას შემდეგ გაზეთებში წავიკითხავთ. და ამათ რატომ ავალებთ ამ ყველაფერს და არა ჩვენს მეგობრებს? იმიტომ რომ ამათი სახე იაპონელებმა ჯერ არ იციან. ამ გეგმაზე მხოლოდ ჩვენ სამა ვიცით. კოპჩუ მათ იცის რაღაცები. კოპჩუ დაიჭირეს? ჯერ ველოდებით. ქალი მსროლელი? ანუ გამი. ყოფილი ლეიდენანდი ამჟამად ისდაგავებულია. მას შენ გადმოგცემენ. ჰანტოქსანი მოპარულ მასალებს მიმართულებას აძლევდა და ყიდდა. შემდეგ დაიჭირეს და ახლა ციხეშია. ამას ჩონასუკი ჰქვია. ზედმეტ სახელი სოქსაპო. შესახედა თითქოს არაფერია, მაგრამ სროლელთა სერიოზული სკოლა აქვს გავლილი. ეს ორი ერთად არიან ციხეში. შენი მოვალეობა ისინი გამოიყვანო და მირეს ვაგზალზე მოიყვანო ოქტომბრის ბოლო დღეს დილით 10 საათზე. ყველა თანახმა? ისინიც? მათი დარწმუნება ეს უკვე თქვენი მოვალეობა. რახმაურია. ჯანდაბა. რომელ საკანშია? რახმაურია. რა ხდება? მე ხმაური არ გამიგია. თქვენ საქმეებს მიხედეთ. კარი არ გააღოთ, გავცივდები. რას აკეთებ? ღმერთო, ჩემო, ამანაც კი დამღალა. იქნებ ერთად გავიქცეთ, არა? მითხარი, ორი თვია თქვენ დიდ პატივს გცემთ. რა გეგმა გაქვთ? პირი დახურე, სულელო. რატომ ვერ ხსნი? ჯანდაბა. ბატონო ჰუან დუქსან. ჰუან დუქსანი საკანში ზის. ბატონო ჩონასუკო, მგონი ჯობია გასაღები მეორე მხარეს გადაატრიალოთ. მადლობა. ვინ უნდა მოვიშოროთ? მე თვითონაც ამ სიაში სხვა მავალებს საქმეებს, ასე რომ ეს ინფორმაცია მე არ მაქვს. ამად გავყვებით და კიმუმბუს შევხვდებით სასტუმროში. მე კიმუმბუ მიმეძებს, ძალიან ამაღელვებელია. მადლობა. აი, მე კი არ ვიცი რატომ მაინც და მაინც მე. იმიტომ რომ არ შვილი და არ ცოლი მყავს? საინტერესოა, იაპონიის ომის შემდეგ არაფერი დამრჩა, მაგრამ ეს ხომ იმას არ ნიშნავს, რომ ყველაფერს გავაკეთებ, თან საქმეები ხომ ფულის ან რამის სანაცვლოდ კეთდება. თქვენ შინ მუსკოლიდან არ ხართ? გავიგე რომ სკოლის დამამთავრებელი წერილი თქვენი სისხლით დაწერეთ. მე ჩემით? არ მახსოვს. 10 წელზე მეტი გავიდა, ასეთ რამეს კი ვერ ვიხსენებ. მანამ სანამ საკმარისი აი ორი სიტყვა თქვით და მაშინვე გამახსენდა. მანამ სანამ ფოთლები ხეებს დასცვივდება, მინდა იარაღი მოამზადო და მდინარე აპოკის მეორე ნაპირზე გადავიდე. ძალიან ამაღელვებელი სიტყვებია. მოვიდა დრო მდინარის მეორე ნაპირზე გადასვლის.
გამოდის რომ მოგვიწევს კიმუმ ბუმთან თანამშრომლობა. ვიღაც გვიახლოვდება. გამარჯობა ბიჭებო. ლეიტენანტ ანოგუმს მოვაკითხე. გენერალი ოჩუნჩუ როგორ არის? კარგად არის, ცოტა ხნის წინ ბრძოლა ქონდა. აქეთ მობრძანდით? ხო მართლა, რატომ ესროლა ლეიტენანტმა ანოგუმა მაშინ თავის მეთაურს? ამბობენ რომ იმ საზიზღარს შემთხვევით ესროლა. გამოძიებაში შეცდომა დაუშვეს. სპეციალური ბრძანება ლეიტენანტ ანიუგიუმის გათავისუფლების შესახებ. კორეის დროებითი მთავრობის გადაწყვეტილებით იგი სხვა ადგილას გადახავთ. ეს ადამიანი მეთაური იუმ სუნგ ჯინია. ჩემი იარაღი. ცუდი მხედველობა გაქვთ? ცოტათი. ეს გაღელვებთ. გამიგია რომ რამდენჯერმე უკვე დაგიგეგმოთ საიდუმლო მკვლელობა. მსგავს არაფერს ვიხსენებ, სადმე მდივართ? კინცუმში. შესანიშნავია. ყოველთვის მინდოდა ერთხელ მაინც მოხვედრილიყავი იქ. მადლობა. რის გაკეთებას ისურვებდი იქ რომ ჩავალთ? ყავას დავლებდი და პაემანზე წავიდოდი, მაგრამ სამსახური უპირველეს ყოვლისა. ასე არ არის, მეთაურო იუმ სუნგ ჯინ. დავედით. დიახ. იცოდე თავს გაუფრთხილდი. ავად არ გახდე. თავს მიხედე და აუცილებლად დაბრუნდი. ჯობია შენ თავს გაუფრთხილდე. დილის ბრძოლისთვის. მე დაბრუნდები. ბედნიერ გზას გისურვებთ. ბედნიერი გზა. ზამოდი. იუნო, დაიხარე. საკეთებ მოიცადე. მოთგონიათ რომ შედაგება დილით მოხდება, უნდა გავაფრთხილოთ. არ შეიძლება. როგორც ჩანს, სიმხარეს უკვე მიადგნენ. შეუმჩნევლად უნდა წავიდეთ აქედან. აქედან ასე უბრალოდ მე ვერ წამოვალ. იმათ მაინც გავაჩერებ, ვინც ტყვიან ფრქვევებს ისვრის. კარგი. მხოლოდ ტყვიან ფრქვევებს. კარგი. ძალიან ბნელა. ბრძოლის დროს შეშხანებს ხშირად გამოიყენებენ. ძალიან შორსა. თითქმის 170 ან 180 მეტრია. თითქმის. მთხოვ არ მეღალათო, მათ ნახევარი ჯარი გადაწვეს. შენს მეთაურს მართლა შემთხვევით ესროლე? ეს ვინ გითხრათ სპეციალურად ვესროლე? შენ ისღარ, ვისაც ვეძებდით. ახლა კი გზა უნდა განვაგრძოთ. ისეთ ადამიანებს, როგორებიც ისინი არიან, ორგანიზებულობასთან პრობლემები აქვთ, როგორც წესი. ამიტომ გონია რომ კინგუი და კიმიუნგონი ერთად მკვლელობას გეგმავენ. ამის შესახებ სად გაიგეთ? ეს უბრალო ჭორი არ არის, სიმართლეა. ფული ჩემი ხელით გადავეცი. რამდენი გინდა? ძალიან ცოტა. რამდენს მომცემთ ამ ინფორმაციისთვის? როგორ მოვიქცეთ? სამისნე ვინ იყო? ეს მე არ ვიცი. თუ შენი სიტყვები ნამდვილია, მაშინ ვიყიდით. ჯერ ინფორმაციის შემოწმებით დავიწყებთ. კარგი. ანკ ჩვენი გზები იყოფა. როგორ ჩანს, საწყენიც კია. ჩემთვისაც. თავს გაუფრთხილდი. კარგი. დავედით.
Ajobebs Japonuri istavlo. Onda ximaqs dajavshneli Vanpei sakhelze. Der, ank Japoneli borat mokmenebi arian, romlebzes jildua da tsesebuli. Ava tu sheizleba. Gemrilad miirtvit. Ციგნებში წერდნენ, რომ გემრიელია. ძალიან მწარეა. შაქრის დამატებაა საჭირო. Ყურადღება. გამარჯობათ, მე უფროსი მელვილი ვარ. ახლა თქვენ სპირადობებს შევამოწმებთ. ყველას გთხოვთ მსგავსი საბუთი მოამზადოთ. ამოიღეთ საბუთები. მაჩვენეთ? ფრთხილად იყავი ჩინეთის მთავრობამ შენზე ჯილდო დააწესა. თქვენი საბუთები? მე ფრანგი ვარ, აქ ვცხოვრობ სასტუმროში. Разбеда. Модит ერთმანეთს უბრალოდ დავეხმაროთ. თქვენი საბუთები თუ შეიძლება. საბუთები? საყვარელო, ჩვენი საბუთები ნომერში არ არის. თქვენი მეუღლეა? დიახ. ის ჩემი ქმარია. Ну, то შეიძლება იაპონელი ბორად მოქმედები აკსადილობდნენ. Არავით არ შემთხვევაში. განყოფილებაში ვბრუნდებით. რა თქმა უნდა. რა ქვიათ? ჯემი სახელი რა საჯერო? საწყენია რომ საკუთარი მეუღლის სახელი არ ვიცი. ბატონო. ეს ორი უპრობლემო წავიდა? მე უბრალოდ აქ ჩამოვსვი და გზა განაგრძეს. რა ხდება? თქვენ და რა ხდება? ძალიან მაგრად ისვრის. გზაში იაპონელი ჯარისკაცები შეგხვდნენ. 4 ჯარისკაცზე ზუსტად 4 ტყვია დახარჯა. მისი სურათი მომეცი. უნდა დავწვა. იქნებ მე დავწვა. არა, ჯე ჰიუცოკუს უნდა ვაჩვენო. თქვენ კი მიირთვით. ისე როგორი ქალია, მოგეწონა? ძალიან ლამაზია. ულამაზესი. იონო, საჭმელი ჩემთვისაც შეუკვეთე. ამ მაგიდაზე კიდევ ერთი ლაფშა დაამატეთ. ბუანდუქსანი, ჩო სონოგი, ანო გიუმი. ხვალდილით აცაძე, მირაბოზე ეს სამი კიმბუმბუნს შეხვდებია. კიმბუმბუნი ჩამოვიდა, როგორც ჩანს დიდი თევზი დავიჭირე. ჩვენ ის ერთად დავიჭირე და ერთად გამდიდრდებით. ამ სამის მოკლა შეიძლება? ყველა გვდება ეს ხომ ბუნებრივია. რამე სპორტით იყავი დაკავებული? ჩოგბურთით. ჩოგბურთით? ასეთი სპორტი არსებობს? არიცი როგორც ჩანს. როცა ბურთი მაღლა მიფრინავს და მას მთელი ძალით ჩოგანს ურტყამ. ისე ძმაო, რამდენი წლის ხარ? მე მგონი შენზე პატარა ვარ. მე კი შენზე დიდი. ეს გზა მირაბოსკენ მიდის. გამოდის აქეთ უნდა წავიდეთ, რომ დიდღანს ვიცხოვროთ. რასაკეთებ? სად მიდიხარ? მოღალატე ვასე როგორ შეიძლება, რასაკეთებ? არ გინდა შენი სახელი ისტორიას დარჩეს? რას როშავ? მინდა რომ დიდღანს ვიცაცხლა. რა თქვი? ახლავე გაჩერდი გესმის?
ვიღაც მოყვება. რა? არ მიიღედო? მანქანით არიან, ორნი, დიდი ხანია გვიყურებენ. უკან არ მიიღედო. გავიწყეთ? რატომ გვითვალთვალებთ? თქვენ მირაბოსკენ არ მიდიხართ? ჰაუნდუკსან, ჩოსუნუკ. რა ხდება, სადაც არ უნდა წავიდეთ, ყველგან გვწნობენ. შენ ვინ ჯანდაბა ხარ? მე კიმ ბუმბუნი ვარ. ვინ ხარ? მე? ძალიან თეთრი კანი ქონია. ბოქსან, კიდევ გაინძრევი და რაღაც ძალიან მნიშვნელოვანს დაკარგავ. კარგი, კარგი, მოიცადე, გაჩერდი. ჟენ თეთრი ხარ. მიესალმე, ლეიტენანტი იანი. ეს ჰუან დუქსანია, ეს მეორე კი ჩო სუნუკი. ხომ შევთანხმდით, რომ ხვალ შევხვდებოდით? ყოველთვის საჭიროა სამი სამოქმედო გეგმა. მეგობარო ჩონუკ, იქნების ჩანთა გვაჩვენოთ. საოქსაპო დამიძახით. ჩვენ ვინ უნდა მოვიშოროთ? ამოიღე ფოტოები. ყველა იაპონელი ჯარისკაცი გენერალი კინაჯინის გამარჯვებამდე. როგორც ხედავთ, მანჯურიაში ყველას კლავდნენ, ქალსაც, კაცსაც. არავის ინტობდნენ. ამხანა გუანა, იყავით ამ პერიოდში იქ? დედა ჩემ მამაშენ ტყვე ჭრილობა მიიღო და გარდაიცვალა. გაუმართლა. დანარჩენი ადამიანები დანებით აკუწეს და ნელა კვდებოდნენ, იგუდებოდნენ. ზოგს აწამებდნენ. აი ასე მოკლეს 27 დღეში 3069 ადამიანი. ამ კვლელობებზე პასუხის მგებელი მე-19 დანაყოფის მეთაურია. მისი სახელი კავაგუჩი მამუროა. ის ახლა ჩოსონის მიწაზეა, მაგრამ მალე იაპონიაში მიცურავს. ჩვენ ამ ნაძირალას უბრალოდ ვერ გავუშვებთ. რა თქმა უნდა. ჩვენი მეორე სამიზნე. კომიტეტის ყველაზე მდიდარი წევრი კანენგუგი. კანენგუგი და კავაგუჩი 7 ნოემბერს აპირებენ კამპანიას მოაწერონ ხელი ახალი თვითფრინავების წარმოებასთან დაკავშირებით. სწორედ იქ უნდა მორჩეს ყველაფერი. შეკითხვები? გამოუვალ მდგომარეობაში შეიძლება თუ არა მოქალაქეების მოკვლა? არ შეიძლება. იაპონელი მოქალაქეების? ნებისმიერი ქვეყნის მოქალაქე მოქალაქეა და უდანაშაულოა. მოდით ვიფიქროთ იმაზე, რომ ყველაფერი ზედმეტი მსხვერპლის გარეშე დასრულდეს. ისე ერთი ფოტოსურათი ხომ არ გადაგვეღო? ისტორიისთვის. ამხანა გუანა, გამოიცვალეთ და მობრძანდით. დიახ. ისე თუ აქ ეთიქით სირბილს ვაპირებთ, ფეხსაცმელიც გვჭირდება. მეთაურმა იუმ სუნკ ჯინმა თქვა, რომ ამ კვლელობების გამო დაგვასაჩუქრებთ. ეს როდის თქვა? რა თქვა? თუ მეთაურმა ასე თქვა. მეგობრებო, ბოდიში, მაგრამ ფული ხომ არ გაქვთ? ფული? კი. ახლავე. ოთხი. გამარჯობა. მთელი ფული წავაგე. ჰავაური იარაღი 5 წუთში იქნება. ჰავაური იარაღი? ყველა რატომ ადგა? ვერ გეტყვით. მანქანა მოამზადე. დიახ. იარაღი ამოიღეთ. დამეხმარეთ.
Панджреби гаагет. Твени ахсасрули мовида. Гавигером японელი гангстерის დასაჭერად ჯილდო დააწესეს. ეს არის ჰავაური იარაღი. ამბობენ რომ ჩოსონიდან არის, მაგრამ სახეზე არავის დაუნახავს. ჰავაიდან ჩამოვიდა და $300 გამო ნებისმიერი ვინმეს მოკლა შეუძლია. Нагавия да ара адамяни. Асе, ахалгазарда батано. Замодит пули сасагебат. Моди фото гадавигот. Кинде მადლობა რომ მეამირჩიეთ, მაგრამ ვინ არის ჩვენში მთავარი? ეს ანა უგუმია. ანატომე. მიზეზი შენ თვითონ უნდა იპოვა. თქვენთვის უცნაურია, რომ ამ ოპერაციის მეთაური ქალია. დიახ. შეიძლება გითხოთ, რატომ გახდით ბოროტმოქმედი? იმიტომ რომ მეთაურს ვესროლე. ხოდა მეთაური შენ უნდა იყო. გათენებამდე უნდა წავიდეთ, სასიარულო ბევრია. იმედი მაქვს რომ დანიშნულების ადგილამდე ყველა სახსალამათი მიხვალთ და ასე ცხრილს კიდევ ჩამოგიდებთ გენერალი. ცხრილს? გავიღიმოთ. ბედნიერები ხართ? მოდით ეს თქვით, გაუმარჯოს ქვეყნის გაერთიანებას. გაუმარჯოს ქვეყნის გაერთიანებას. წყალი მომეცით. შე მაშინეთ? არ მოგვდები ამით. გამგზავრებამ უპრობლემო ჩაიარა. დიახ. წავიდეთ, როგორც კი მოწევას მორჩები. ოთახში არ არიან, როგორც ჩანს უკვე წავიდნენ. ეს წარმოუდგენელია. ეს გააგზავნე. გზიდან ჩამომეცალეთ. ოპერაცია მირაბოს აღებაზე ჩავარდა. ინფორმაცია მჭირდება და მკვლელობის მოთხოვნის უფლება. ჩი მამურო 7 ნოემბერი იანო გისმენთ? კაპიტანის ად არის? ქვემოთ იქნება სარდაფში, ალბათ ჩანაწერებს აკეთებს. დაუძახო? არა, შენი იარაღი მათხოვე. მე იარაღი არ მაქვს. მოვიტანო? არ არის საჭირო, ესეც საკმარისია. მეთაურო იომ, დიახ მასწავლებელო. არ გეძინათ?
ამისთვის ჯერ ძილი უნდა მოვიდეს. ამბობენ, რომ სასიკი მირაბოში იყო. ინფორმაციამ გაჟონა. ინფორმაციას როგორ უნდა გაეჟონა? მე შენ ძალიან მომწონხარ. გარდასახვის საოცარი უნარი გაქვს. ხან ბოროტ მოქმედი ხარ, ხან კი ჯელდმენი. ასე არ არის? ამაზე რატომ ლაპარაკობთ? ანდახან იმ დროს და იმ ციხეს ვიხსენებ. მეც ხანდახან. ცხოვრება არც ისე კარგია რა? ანუ შენ არ გაქცეულ ხარ? უბრალოდ შეთანხმდით და გაგიშვეს? თუ სასიკის რა მეთხოვე, ან შებრალებას თხოვე? და თუ ასე მოიქეცი, მე აქვე მოგვდები. მე თქვენ ძალიან მომწონხართ და პატივს გცემდით. ისე მოვიქცე, თითქოს არაფერი მომხდარა. როგორ შეიძლება ერთმანეთში ეჭვი შევიტანოთ? იქნებ ინფორმაციამ თვითონ მირაბუადან გაჟონა. ესეც შესაძლებელია, მასწავლებელო. თუ გინდათ, ხვალ მირაბუაში გავემგზავრები და ყველას დავკითხავ. ამ შემთხვევაში ხვალ შანხაიში გაემგზავრე. გახმოვანებულია აჭარა ნეთკომის მიერ. გამოდის, კიმბუს ჩემზე ეჭვი აქვს. რა იპოვეთ იუმ სუგჯინის სახლში? წიგნი ვიპოვეთ საიდუმლო კოდებით სამალავში. ფულიც იყო? კი, სანამ თავის ადგილზე ვალაგებდით ნივთებს, მაშინ ვიპოვეთ. თუ ხვალ იუმ სუგჯინი სასაკის შეხვდება, ეს პირდაპირ მანიშნებელი იქნება იმის, რომ ის მოღალატეა. თუ ასე იქნება, მოკალე. ისიც. ეს ახალი გოგონა? მე რა იმას უგავარ, ვინც ბარში ალკოჰოლს უსხამს ხალხს. როგორ გაიზარდე? ფრთხილად იმოქმედეთ, მადლობა რომ გამოაცილეთ. ჩვენ აქეთ მივდივართ. ქუდი მოიხადეთ. მოუსმინეთ 6 საათის ინფორმაციას. სახელმწიფო დროშის წინ მუხლებზე დადექით. ამის ჩამოტანა ძალიან გაგვიჭირდა, მაგრამ კენცუნი შირთულია ერაღის მოპოვება. ამ კედლის უკან რა არის? კედლის უკან სწორედ ჰაშატი ტონარია. ოპერაციას როდის დავიწყებთ? მიჩიკო კენუნგვას ქალიშვილი ტანგენიდან ქალაქში დაბრუნდა. გენერალი კავაგუჩი და მისი ვაჟიშვილიც უნდა დაბრუნდნენ ქალაქში. ზუსტად 5 დღის შემდეგ ეს ორი ოჯახი სასადილო წავა და შემდეგ
ქარხნის მოსანახულებლად გაემართებიან ჰიმჩანში. ჩვენ ოპერაცია მაშინ უნდა შევასრულოთ, როცა ისინი მანქანით ქალაქისკენ გაემართებიან. აი აქ, დავხვდებით და აქ ალყაში მოვაქცევთ. ჯარისკაცი ჰუანიც იქ იქნება? როგორც ჩვენთვის ცნობილია, იქ იქნება. ეს წარმოუდგენელია. დაგვავალეს, რომ ქალაქის ცენტრში ომი მოვაწყოთ. ეს რა არის? ბენზინ გასამართი. გზაზე სხვა ბენზინ გასამართი არის? არა. ამ შემთხვევაში, თუ კავაგუჩის და კანენგოს ბენზინი აუცილებლად დაჭირდებათ, აქ მოუწევთ გაჩერება და გზა შეიცვლიან. მთლიანი დაცვა მათ ვერ გამოყვება და ჩვენს მხოლოდ ნაწილთან მოგვიწევს შეტაკება. დათქმულ დღეს ჩვენ დავიკავებთ ბენზინ გასამართ სადგურს და დაველოდებით. თქვენ ველოსიპედზე დაჯდებით და მანქანის ქვეშ ყუმბარაში აგდებთ. თქვენ კი მეგობარო საქსაფოვითონ ბენზინს ასხამთ და ჩემთან ერთად გამცილებლებს და დაცვას მოიშორებთ. თუ ყველაფერს 5 წუთში დავამთავრებთ, ცოცხლები დარჩებით. გასვლა როგორ ხდება? იმავე ღამეს თქვენ მატარებელში ჩასხდებით 23 საათზე და კუნძულისკენ გაემართებით. 23 საათი რომელია? სულ 12 საათი არ არის? როგორ ჩანს, დროის ჩარჩო გაიზარდა. რა შეეხება მკალბატონსკი, მე მეგონა თავი ოდნავ მაინც გიმუშავებდა. აღმოჩნდა, რომ საერთოდ არ გიმუშავებს. ამიხსენი, რატომ უნდა შევიაროთ ბენზინ გასამართზე? ისე უნდა მოხდეს ყველაფერი, რომ შესვლა დასჭირდეს. ვის? ჩვენ. მაშინ უნდა გავქცეულიყავი. დალევა მინდა. დავლევდი ახლა რამეს. რა თქმა უნდა, უნდა დალიო, თქვენ ხომ ბარში მოხვედით. რამდენი ხანია მუსიკისთვის არ მომისმენია. ჩემი ცხოვრება ცხოვრება კი არა, ერთი დიდი გაუგებრობა. აქ ბევრად უფრო ცივა ვიდრე შანხაიში. არა უშევს. კაპიტანა, ერთი ჭიქა დალიეთ. მადამ, გავიგე რომ კენცუნიში ბევრი გასართობია. ვიცეკოთ? ცეკვა შეგიძლიათ? ხელებს ვამოძრავებ. კარგად ცეკვავთ. იაპონელი ხართ? დიახ, იაპონელი. კიმურა მქვია. ამ ქალს უკვე 10 წელია ვემსახურები და ჩოსონის გაერთიანებისთვის ვიბრძვი. იაპონელი ჩოსონისთვის რაღაც ისულელია. მოდი, მოდი. კიმბუ როდის უნდა მოიშორო? ამისთვის დრო მჭირდება, რომ კვლელობის მერე თავის შველა შევძლო. მოიცადე ინფორმაცია? 7 ნოემბერი. 2-3 ზნე. კავაგან მამურო და კანინგუნი. გამოსაჩენი პერსონები. რამდენი ადამიანი უნდა იყოს მოკლული? 3. რომელი ქვეყნის მოქალაქეები არიან? ჩოსონიდან არიან. მისი გაქრობიდან რამდენი ხანი გავიდა და თქვენ მას კიდევ ჩოსონს ეძახით? კარგი, რაც არის არის. ანუ გამოდის, თუ 3 არიან, რამდენი მერგება? ავაური არახთან პირისპირ გვინდა ლაპარაკი, შენთან კი არა. მე ავაურ იარახს არ გავარ? რატომ? მკვლელობის ადგილი. კონსონი. კონსონი. ცოტა შორსა. თქვენ ვინ ხართ? ჩვენ უბრალო მოქალაქეები ვართ. საერთო მიზანი გვაქვს. უბრალო მოქალაქეები, წარმოდგენაც არ შემიძლია, რასაც ღლები არიან ისინი. წესიერად გველაპარაკეთ, თუ საქმის კეთება მართლა გინდათ. თითო ადამიანზე 2000. თუ ყველაფერი კარგად ჩაივლის, კიდევ 1000 დავამატებთ.
წარუმატებლობის შემთხვევაში კი სასაცილო ადამიანი ხარ. ყველა, ვინც მის სახეს დაინახავს, უნდა მოკვდეს. წარუმატებლობის შემთხვევაში ეს უბრალოდ ფულის დაბრუნებით არ დამთავრდება. ვითომ შენი სახე არ მინახავს. და მოდი ყველაფერი 7 ნოემბერს დავამთავროთ. უბრალო მოქალაქეები, ვისი ბრძანებით მოქმედებთ? ფულის გარდა რა მეგჭირდებათ? რით დაიმსახურა ამ სამმა ადამიანმა სიკვდილი? გამყიდულები არიან იაპონიის ჯაშუშები. რა, მათ შორის შენი ნაცნობი არის? მე ნაცნობები არ მყავს. 10 დღეში შევხვდებით. ცოტას ნერვიულობ. მოდი რაღაც პერიოდი ერთმანეთს არ შევხვდეთ. მას შემდეგ, რაც კიმ ბუნუმის გეგმა ჩაგეშალა, გინდა პასუხის მგებლობა ჩემზე გადმოიტანო? მეთაურო, თქვენი იარაღი მომეცით. ბიჭებო, მომისმინეთ იარაღი ახლავე, მომისმინეთ იარაღი, მოგვეცი ახლავე. ყველაფერს აგიხსნით, ოღონდ მომისმინეთ. სები, იუნო, მეთაურო, მეთაურო. იუნო, ვინ გამოგზავნათ? მასწავლებელმა? მასწავლებელმა გიბრძანა ჩემი მოკლა. იუნო, იუნო, იუნო. იოლდანი, ჩინგანქვი, უნკრუგუნჩუნცო, ნამრუგუნჩუნცო, ეს ორგანიზაციები თითქმის ასამდეა და ყველას ჩამაჭირდება. ყველაფერი ინგრევა იმიტომ, რომ ხალხი ფულს იპარავს, ყველა იპარავს. ირგვლივ მხოლოდ ნაწირლები და მოქთახორები არიან. აი რა შეასაქმე, მაგრამ კიმ ბუმ ჩემი მოკლა ბრძანა? მას შემდეგ, რაც დავუმტკიცე, რომ მე უდანაშაულო ვარ. უდანაშაულო? მასწავლებელო, ბატონო იუმო, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ თქვენი დაცვა ძალიან გაგვიჭირდება. იმის თქმა გინდათ, რომ ჩემს გამო არაფერს გააკეთებთ? არის ადგილი, სადაც მე ძალიან ბევრს გადამიხდიან. რა ადგილია? გაუცუნი. იცით, რომ ეს ლამაზმანი მსროლელია? ეს $3000-ია. $3000, მაგრამ ცოტას ვღელავ. ძალიან ხშირად იღებთ ამ სურას და $3000 უყურებთ. იქნებ დრო მოვიდა, რომ დაქორწინდეთ. მე კი უფრო ის მაღელვებს, რომ იაპონურად ერთი სიტყვის თქმაც არ შეგიძლია. სად მიდიხართ? გენცუში რამე პრობლემაა? ოფიცრის ვაგონში წამობრძანდით, თუ შეიძლება. საზღვაო ფლოტი. ანუ შენ შანხაიდან ხარ? დიახ. შანხაიში რა მოვალეობა გაქვს? ადამიანების მოკვლა.
მე 23 დივიზიის მაიორი ვარ, კავაგუჩი ტემურა. მე უმცროსი ლეიტენანტი ტონაკო ვარ, ეს კი ნაკამური ჯუვია. ნაკამურა. ის ჩოსონთან ბრძოლის დროს დაზიანდა. ბევრი მოკალი ჩოსონიდან. ბატონო კავაგუჩი, თქვენ ალბათ ბევრი გამოასალმეთ სიცოცხლეს. კენცონში რატომ მიდიხართ? საიდუმლო გეგმა მაქვს, უნდა დავქორწინდე. მერე ეს გოგონასთვის საიდუმლოა? ყველას გვაქვს ჩვენ-ჩვენი საიდუმლოებები. სტორდით. გაბიდანო ტონაკი, კიდევ შევხვდებით. სასიამოვნო იყო თქვენი გაცნობა. ამ სულელს თუ კიდევ შევხვდებით, თავს მოვიკლავ. აბა მითხარი მოხოცო, პირველ რიგში სად წავიდეთ ამ ქალაქში? ჯერ იქ სადაც გეგმავდით, მერე ვნახოთ. ხელები რატომ აძიეთ? რა შეა საქმე? რა ხდება? ადამიანურად ილაპარაკეთ ორემ. საქმე იმაშია, რომ ყველა, ვინც მატარებლით ამ ქალაქში ჩამოდის, აქ შემოდის, ასეა? ასეა? ამიტომაც მოვედი. აი ამან იცის. ბიჭი არ ვიცი, მაგრამ გოგონა რამოდენიმე დღის წინ ჩამოვიდა და სახელი მიჩიკო ქვია, ხო? მადლობა. კანანგუშვილია, მიჩიკო. ირემენ მიჩიკომიდა. საჯიკტონ კანინგუკ საჯან님 딸입니다. კანანგუშვილი. გუმავსიმდა დონფა ერავენ. და თქვენ რომელი განყოფილებიდან ხართ? ეს მოტოციკლი როგორ ჩანს თქვენი არა? დიახ, მადლობა რომ მათხოვე. მე ქარხანა მაქვს და ველოსიპედებს ვაწარმოებ, ახლა რომ დეფიციტია. აი ნახეთ, უახლო ეს 10 წელიწადში ომი დაიწყება. მაშინ ჩვენ ფულს ვიშოვით და ჩვენს მომავალს მზის ქვეშ წინასარ დავგეგმავთ. ეს რა არის? რა მოხდა? მაპატიე, ძალიან გთხოვთ. ეს რა გაუგებრობა? საზიზღარო, როგორ გაბედე? მაპატიე, ყველა ხარც მეავანას ღაურებ. დღის ბოლომდე ყველაფერი მოაწესრიგეთ. კუთხეში სავაჭრო ცენტრია და თქვენთვის ახალი სათვალე იყიდეთ. ამ ჩვენებაზე თქვენ ნახავთ ტოკიოს ყველაზე ლამაზ მოდელებს და მოდის უკანასკნელ ატრიბუტებს. ახალი სურნელოვანი არომატები იაპონიიდან. შენ ვიხარ? უბრალოდ ამაზე ახლაფას დაკლება. სათვალეები სად იყიდება? აი, იქ. მადლობა. ეს თქვენი ზომა? დიახ. ეს არა? არა. ხვალ მობრძანდით. დღეს არ შეიძლება. მაშინ თქვენი მისამართი ჩაწერეთ. მისამართი? ჩვენ ვემსახურებით ადგილზე მიტანით. ძალიან გიხდებათ. ეს ქარხნული საქონელი არ არის, გუშინ ჩამოიტანეს ტოკიოდან. თონაკეთია, მარტივი გადაწყვეტილება არაა.
ორჯერ ძვერია ვიდრე ტოკიოში, მაგრამ აინც არ მინდა რომ მის სხვა გოგონა მატაროს. მიჩიკო, რა მოხდა? გადაიხადე თუ შეიძლება. ამ სუნამოზე ფასდაკლება გვაქვს. მაბადიეთ. რისთვის? ცოტა ხნის წინ ხომ მეჩხუბეთ? გავაგუჩი, ჩვენი ბაემანი მორჩა, მე მივდივარ. ასეთი რა დაინახა? Мама, вчера рада бурна была. Чай смертмет? Бидзе. Бидзе, откуда лапараки бинда? Серьезули проблема шегуэкмна. Разы нерви улобт, дзалиян мале, корцили унда кондет. Олам вицит, ромес корцинеба шетахма бизнанцили, агвалам вицит, сопли орогуртари алепс. Эса угонис корцили икнеба. Ахлаки китхва. მეტყუპის ძალი დამყავდა, რომელიც ბავშვობაში შეიარაღებული თავდასხმის და გადაცების დროს დაიღუპა. ასეა? კი, ასეა. ო, მაგრამ ის არ მომკვდარა. რატომ? იმიტომ, რომ დღეს დავინახე. ეს ადრეც გითქვამთ. რა ადგილია? სად დაინახეთ ის? სავაჭრო ცენტრ მიციკუსიში. ცოტა ხანია სამბავი მამასთან, საიდუმლოდ შევინახოთ, კარგი? ხო, რა თქმა უნდა. ეს კანენგუკოს სახლია? დიახ. გაგიჟება შეიძლება, ეს ამერიკული მანქანები გამძლეობით არის ცნობილი, ასე როგორ დააზიანეს. ამას აქ დავდებ. მალე გავაკეთებ და წავალთ, ძალიან არ შეგაწუხებთ. მშვენიერი ადგილია. როგორც ჩანს, ფულის ნაკლებობას არ უჩივი. $3000. ამ სახლის მფლობელი შვილია? არც ისე მდიდარი უნდა ჩანდეს. კარგი, მიიხედ, მოიხედე, ბევრს ნუ ლაპარაკობ. ეს რა არის? ცოტა ხნის წინ წყალი მთხოვეთ. ხო, წყალი, ყველაფერი კარგადა. მანქანა მწყობშია. წყობშია. მიდიხართ? როგორ ჩანს, დიდხანს ლოდინიც არ მოგვიწია. გამოვიჭირეთ. წავედით. მოხუცო, შენ ამად გაყევი. მე კი ამ ბიჭით დავიწყებ. ყველაფერი უნდა გამოვიკვლიოთ. გამარჯობა. ეს გოგონა ხომ არ გინახავთ დღეს თქვენთან? სუნამოების გამყიდველმა გოგონამ თქვა, რომ ის დაინახა. აი, ვაპირებთ, რომ ეს სათვალეები სახლში მივუტანოთ. ორი ცალი მომეცით. უგაცრავად, ასანთი ხომ არ გაქვთ? რა თქმა უნდა. მადლობა. ხომ არ გინდათ? იქ შევიდეთ, კარგი რესტორანია. ხორცსა ოცრად ამზადებენ. იცით, ბოლო დროს
ჩოსონის ხორცი ძალიან გემრიელი რადომ არის? წარმოდგენა არ მაქვს. იმიტომ რომ ყველა ცხოველს კასტრაციას უკეთებენ. სკოლაში როცა დავდიოდი, გავიგე რომ სექსუალურად აქტიური ცხოველები ძალიან აგრესიულები არიან, განსაკუთრებით ღორები. ამიტომ თუ კასტრაციას გაუკეთებთ, ხასიათი გაუმჯობესდება და გემრიელია. აი რაში ყოფილა საქმე. აი აქ უნდა შევიდეთ. აქეთ ისე ღორის გადმოსახედიდან ალბათ ძალიან უნდა თავისი ღირსების დაცვა, მაგრამ ზუსტად ფიქრობ რომ ეს იაპონელები ახლა ჩოსონელების ღირსებას უკეთებენ კასტრაციას. იმის თქმა მინდა რომ იმ ხარეს მოსაჭრელი არაფერი დარჩა. ეს არის რისი თქმას მინდოდა. ვინ ხარ? შენი საქმე არ არის. ნაცირალა. ეს მართალია? ყველაფერი გასაგებია. პოლიციის განყოფილებიდან იყვნენ. როგორც ჩანს, მათ ვერავის დაკავება ვერ მოახერხეს. იდიოტი, რასაკეთებს სად არის? იქნებ ეგ ნაძირალა მართლა გაიქცა. ყველა მწერილებს მაინც ნახავდით, ამიტომ ახლა ვე გაჩვენებთ. ახლა რა უნდა ვქნათ, კაპიტანო? საქმე საქმეა. ო, მაგრამ ბენზინის ჩასხმელი არ არის. ბენზინის ჩასხმა მეც შემიძლია. სადილისთვის მადლობა, არ არის საჭირო. ეს ადილი მიჩიკო მოგვიმზადა. მართლა ძალიან გემრიელია. გაიარეთ. წინ. ცოტა ხნით ტელეფონით ვისარგებლებ. რა საქმესთან დაკავშირებით? რაღაც ინფორმაცია უნდა გადავცე პოლიციას. კაპიტანო კავაგუჩი. შტაბიდან დარეკეს და გასეირნება გადაიდო. პოლიციიდან ინფორმაცია მოვიდა, რომ თქვენზე თავდასხმა იგეგმება. ბატონო გუბერნატორო, გეგმები შევცვალოთ? არა, ხალხი დაგვცინებს. ჩემი მოკვლის მცდელობები სიახლე არ არის. ზავედით. მგონი აჯობებს თუ მანქანებს შევცვლით. მოგრძანდით. მოკეთე. რა ხდება? შიგნით შედი დროზე. რატომ შედიან და გამოდიან? არ ვიცი ასე რატომ იქცევიან. გუშინაც ვერაფერი გავიგე. სახეზე არავის არაფერი აწერია. $9,000-ისთვის კი დანარჩენებიც უნდა მოკლათ. და ისეთ ადგილას წავიდეთ, როგორც ჰავაია, ხომ? მოხუცო ველოსიპედიანს მიხედე. გავიგე. ყურადღება, სწორდით.
საწვავი გვითავდება. ბენზინ გასამართზე შევიაროთ, აქვეა. კარგი. მანქანები შეცვალეს. ეს ხო მანქანაა? ეს ხუმბარა. Так, окей.
Michiko. Michiko. Хелеби магла. Шеми хар. Гешлебит. გასაგებია, გუბერნატორს რა მოუვიდა? სერიოზული ტრამვები არ აქვს. დირექტორი კანიც არ არის საფრთხეში. ჩინროს პოლიციის განყოფილებაში მიყავთ. ჩინროში რატომ მიყავთ? სუნსანში წაიყვანონ. კარგი ამბები გვაქვს, ყველა უსაფრთხოდ არის. ამისთვის კი თქვენ დიდი მადლობა, არ არის საჭირო. თქვენ ძალიან ნიჭიერი ხარ და საპატიო თანამშრომლის წოდებას დაიმსახურებთ. გუგონა, რომელიც გუბერნატორის გვერდით დგას. ეს მისი ქალიშვილია? დიახ, მართალი ხართ, ეს მიჩიკოა. შენი ხარ? ვინ ხარ რომ საქმე ჩაგუშალე? მე შეგვეთა მივიღე რომ შენ მომეკალი მიჩიკო. მიჩიკო? მიჩიკო ნენგუკუს ქალიშვილი ქალაქში დაბრუნდა. მიჩიკო! ხმაურობთ. ენა გააჩერეთ. არ ქცივა? ძალიან ლამაზი ხარ სიკვდილისთვის. როგორ უნდა მოვიქცე? პირველ რიგში ისე უნდა გააკეთო, რომ ის შიგნით შევიდეს. გაძე. უი, როგორ შემეშინდა? მგონი, ერთმანეთს უნდა ვაკოცოთ. ნაძირა ლავად მყოფო. მაშინ მე უნდა მომეკალე. ასე აპირებ ჯდომას. ამას იმიტომ არ ვაკეთებ, რომ მომძონ ხარ. რას აკეთებთ? როგორ მედავთ? რა ხდება? ხელბორკილების გასაღები არ აქვს. ზემოთ აიხედე. Страпат, упро страпат. ვინ ხარ? გაერთიანებული ჯარისკაცი.
61-ე მსროლელთა ბატალიონი. ჯანდაბა საკეთებს. საავადო მყოფოში რა უნდა? ტბაში უნდა ჩამეგდო. ხალხს რაღაც აშინებს. ექიმო, ამ გოგონას მხრიდან ტყვია უნდა ამოუღოთ. მე რა საკეთებ? ჯერ არ მომკვდარა? მის მოკლას როდის აპირებ? მოგვიანებით. თან ტყვიები გამითავდა. გასაგებია, ადრე უნდა გეთვა. მხარში ტყვია ქონდა. ყველა გაუშვი. აქედან გადით. შენც მოხუცო. მეც? დეზინფიცირება და გადახვევა ასაჯირო. ვინ არიან ის ადამიანები, ვისი მოკვლას გინდოდა? გუბერნატორი და გამყიდველი კანენგუგი. კანენგუგიც? მაინც აპირებ ამის გაგრძელებას იმის შემდეგ, რაც იცი, რომ ის მამაშენია? როგორ ჩანს, მოდა ბრუნდება. ადრე როცა რვა ადამიანი იაპონიაში წავიდა და ტიტულები მიიღეს, გადაწყვიტეს ერთმანეთის მამები დაეხოცათ. ხალხმა მათ მამების მკვლელთა გაერთიანება უწოდა. საბოლოოდ, კანონგუკიც რომ მოკლა, ეს დაეხმარება გაერთიანებას. მანჯურიაში ჩვენ არც მაშინ წუწუნებდით, როცა კედლები გვენგრეოდა და ჭერიდან წვიმდა. შესაძლებელია გაერთიანება ორის მოკლით. ეს მე არ ვიცი, მაგრამ ყველას უნდა ვაჩვენოთ, რომ ჩვენ ისევ ვიბრძვით. ყველას არ შეუძლია მხოლოდ ფულისთვის იცხოვროს, როგორ ჩვენ. შენ მოგალი გუშინ ჩემი მეგობარი. ვინ შეგიკვეთა ჩვენი მკვლელობა? მიპასუხე. სახელი არ ვიცი, მაგრამ მას თითი არ ჰქონდა. მეთაური უმსუკჯინი. მაგრამ მან ხომ ჩვენ აქ გამოგზავნა. ყველას აქვს უფლება ჰქონდეს დარდის და სევდის პერიოდები. ახლა ჩემი ახალგაზრდა ბატონის გული გაუგებრობაშია. მოდი გავსწორდეთ, ავიღოთ ფული და წავიდეთ. რა თქმა უნდა წავიდეთ, მაგრამ სანამ $3000 ვესროდი მოხუცო, ის შანხაიში დაბრუნდა. უნდა ვაღიაროთ, რომ არ გამოგვივიდა. ასე არ არის, მოხუცო. არ ვიცი. საწავიდა. მადლობა, ექიმო. წავიდა, როგორც კი ჰავაის იარაღზე შეიტყო. ხედავ, მოხუცო, უკვე ალყა. ვითამაშოთ? ახლა ვე კარავში. კარავში. რომელი განყოფილებიდან ხარ? თქვენ ვინ ხართ? აქ რა მოხდა? გაიცი. ვინ ხართ? ტარა
ლეიტენანტო ტანაკა, აგრეთომ დგახართ. ეს ის ადამიანია, ვინც თქვენს გამო შანხაიში იბრძოდა, თქვენ კი დაკითხვას ბედავთ? იდიოტებო. ეს ვინ არის? იქნებ ნაკამურა. ან ვატანაბე. რა ქვია, რა ქვია? გავაჯიმა. კაპიტანო, მიხარია, რომ ისევ შევხვდით. ხელზე რა მოგივიდათ? ეს? არაფერი განსაკუთრებული. თქვენ რა ქენით, შეასრულეთ თქვენი საიდუმლო მისია? როგორ გითხრათ, მგონი შევასრულე. მაშინ მინდა გთხოვოთ, რომ დაგვიცვათ ჩემს ქორწილში. ბოდიშ გიხდით. მაბადია, ძალიან გთხოვთ. შენ? წყობრიდან რა უფლებით გამოხვედი? ყველას უბრძანეთ უკან გაბრუნდნენ. ყველანი უკან. გამოდის თქვენს ანგარიშზე უკვე 4 ჩოსონელი გვამია. 4? აა, თქვენ ამაზე თქვით? მე 3-ზე კი არა, 3-ზე ვამბობდი. აგელოდებით ხოლმე. ეს ჩემს ქორწილში მოსაწვევია. ყველამდე. სკუჩა. ეს იგივე ადამიანი არ არის, ვინც ჩემი მოკლა ადრეც სცადა? დღეს დილით მან თქვენ გადაგარჩინათ. ახლა აპირებ, რომ ინფორმაცია მომყიდო. რატომ მოვიდა გაერთიანებული ჯარის მეთაური აქ? თუ კბენ არ შეგიძლია, არც უნდა იღებო. ცხოვრება იცვლება. ჩემი ინფორმაციისთვის 100,000 ვონი მინდა. ძალიან ბევრს ნუ მოინდომებ. ჩემგან არაფერი გამოგივა. შანხაიში თქვენს მოსაკლავად 3 ადამიანი გამოუშვეს. ერთ-ერთი ჯარისკაცი თქვენი ქალიშვილის ზუსტი ასლია. ეს ის ტყუპის ძალი არ არის, რომელიც ძიძამ გაიტაცა. მან მიიღო ჩემი მოკვლის ბრძანება. ამის შესახებ გენერალმა იცის? ჯერ არ მითქვამს. მან ამის შესახებ არავითარ შემთხვევაში არ უნდა გაიგოს, არავითარ შემთხვევაში. თქვენ რაღაც არ იცით. მე ვიცი, სად იმყოფება ეს ქალი. ამის თქმა დილით მინდოდა, მაგრამ იდიოტო. წარმოგიდგენია, მაინც რა შეიძლება მომხდარიყო, როგორ შეგეძლო ჩუმად ამ ყველაფრის ყურება. საიდან გაჩნდი? რატომ გესროდი? ვიცოდი, რომ ბავშვობაში ტყუპის ძალი დამყავდა. ერთმანეთს მართლაც ძალიან გავართ. რატომ გინდოდა მამას მოკლა? იმიტომ, რომ აქ მოღალატის მოსაკლავად მოვედი. მოღალატის? ამიტომაც გინდოდა მისი მოკლა. აქ ყველა ასე ცხოვრობს. მამა კი? მამა ძალიან კარგი ადამიანია. მართლა ასე ფიქრობ? ძალიან მიხარია, რომ შეგხვდი. შენი ტანსაცმელი დავწვი. ეს ჩაიცვი.
მე მომწონს ეს ადამიანები, რომლებიც გაერთიანებისთვის იბრძვიან, მაგრამ უკეთეს იქნება თუ ამაში არ ჩაერევი. ქუჩაში ტაქსი გელოდება. სახლში წაგიყვან. მამა ყველაფერს მიხედავს. კარგი? იქ რა მინდა? მე მანჯურიაში მიმდივარ. მანჯურიაში რა გინდა? მეგობრები მყავს. და ეგ დედას საფლავია. შეამოწმე ეს დედა სურათია? კი, მარცხნივ დედა. მარცხნივ ძიძაა, მარჯვნივ არის დედა. მარტო მოხვედი? ჯერ დაიმალე. მალე მე გენერალი კავაგუჩის ცოლი გავხდები, ყველაფერს ჩემ თავზე ვიღებ. ბატონო, თქვენი მეშინია. ჯერ ცოლი, ახლა კი ქალიშვილი. ამ გოგონას მე არ ვიცნობ. მოდით ასე მოვიქცეთ. ეს ქალი თქვენზე თავდასხმის დროს სროლებში გარდაიცვალა. ქალბატონო, აი თქვენც დაბრუნდით. სახლში მივდივართ? არა. გასაგებია. მოიცადე. მიბრძანდით? მოვედით, ქალბატონო. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება, ქალბატონო. ქალბატონო, თქვენ ოთახში რატომ არ მიდიხართ? თუ შეიძლება ეს ჩემ ოთახში წაიღეთ. უცნაურია, რომ თქვენობით მალაპარაკებით.
Batono, ramugi vidat, khortilshi martla midihart? Koalis nadziralat chemi khelidan mokdeba? Batono, ase rogor sheizleba, gegma ver shevasrulet. Groshats ki ver avighebt, akhla ki goniat rom namtvili leitenanti khart. Male davalebebis moçemas daiçqeben, bolos ki qumbaras moamsadeben da aguapetkeben. Mere rasizat, tu qvelapers ase gaagzelebt, male mokdebit. Amiton momzoxart mokhutso. Itsi tsxoveleps kastratsias rato mugeteben? Saidan unda vitsode ratom ç'rian tsxoveleps imas? Vitsi, rom ar unda mokudet, es kalbaton mamtkhova sigdilis tsin. Dedaze laparagi ratom daiçqet. Sanerviulo araperia. Pirveliwe matareblit Shanghai-shi tsadit da mets ukan mokvebit. Ati saatis informatsia samma utsnobma moaxtina tavdasqma gubernatorze. Ert-erti madgani tavdasqmis dros mokles, aseve tsnobili gaxta rom generalis khortsili rogorts igegmeboda savajro tsentr Mitsikushi gaimarteba. Danarchen tavdasqmelebze jer araperia tsnobili. Mimdinareobs gamozieba. Gushin vighats idiotma mesrola. Ar vitsi ra moxta. Manganas gamovizaxeb, tu akhla vetsakhlot moastrabt gemze yasvas. Kalbatona. Me bolomdevi brzoleb. Dai vitsqat gegmis shesaxeb. Am dgomareobashi veraperse izamt. Sakme marto sxeuli targetdeba. Shinu skolaze araperi ksmeniat? Iaraghi da qumbarebi momimzadet. Tken ki magazia dagedet da daimalet. Kuliko madam de kage mundako. Jom piashiko. Kalbatono, am sitsiveshi otakhi ratom datovet. Albat khortzilis tsinaghames nerviuloba ar gadzinebt, magram autsileblat unda gamoizinot. Martali khar esets momiktsavi. Ra chekheba im kalbatons romelits tkveni oreulia. Me isvipove. Masan okiumi kvia? Da is tavistvis satoles archevda magaziashi. Martla? Kalbatono, sva araperi gainteresebt? Sva ram. Ara. Michiko-san zavida. Tsqeuli mtsiqavi eshmaga. Chon rus ganqopilebastan shemaertet. Gisment. Politseis ganqopileba gisment. Agashi, kao
Kalbatono, kapitani Kawaguchi movida. Leitenanto Tonaka, kamarchuba. Davskhodet. Sakhlis martvelis adaris. Dilidan aravis dagvinakhavs. Chaisinebebt, siamounebit. Мен Мичико вар. Мичико. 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 Ес чо ани стомария? Ես լեյտենանտի տոկանա Շանխայիդա, եսկի չեմի սացոլեյա Միչիկո, սասիամունո։ Դարասակ մեզ է մովիդա։ Դա բավալ է ռոմ չյենի քործիլիս դացվի սիստեմա մուած ես ռիգոս, մաս մաշին շեղթիրոցա Շանխայիդան բուրուն դեպոտի։ Գեցնոբատ ես ատգելի։ Կոր է ուլոտ խոմարձ է ուպրովտ։ Սոտաս, իմիս գամորոմ կոր է ուլի արվիցի խանդախան ու խերխ ուլատ գուրծնոբ թավս։ Հատո մախոդի։ Շանխայի շիրատո մարխար։ Ասի իդիոտի ունը մոգլա։ Չիրասակ է Դա իզգոգոսը դարիս վինցակունդա իղոս։ Մոգուդա, մանգրմս խոնա իրատ, կանինգու մոգլա, մեպ է գոնի։ Դրոյակ է դանձախույդը, միակ սակ մեմ ակս։ Հասապիրեպ։ Ալբատ կործոլ շիմա ուղղդա բերացարունդա իղոս, պատարձալի մեվա։ Արգեշինիա։ Մեշինիա։ Մոդի թիապոն ուրատվիսա ուբրոտ։ Ագերգի քործիլիս մուսածվեվեպի։ Չեմի մոմավալի մեողղլ է մոգցոնդ։ Կալվոտոնի Միչիկո ձալիան լամասիա, իմ է դիմաքս բետնի երեպի իկնեպիտ։ Բատոն մատոնը կմ տկա Ամիտոմ այուցիլ է բլատ մովա։ Հալամդ է։ Իապոնիստույս գածեղուլի դիդի գածելիստույս, իյում սուկ ջինս մի է նիչ է բա սպեծիալուրի սագամոծի է բոսամսախուրիս ու պրոսիս տիտուլի։ Հվա նոյեմբերս, չոսոնիս Սամխեդրո կոմիսարի Հիրումիչի։ Գարգույ էտ։ Գործելի խվալ արիս հվասայաց է Սավաճրո ծենտրշի։ Պիրվելի սարդուլի չվոլդ ռժիմշի իմ ուշավեպս։ Մե որետ է խուրուլի իկնեպա։ Ադամիանիպ ծալի եմ կացրաչի եմ ուծմեմ են, էրդիս ոտի խուր միլիարդակի դո։ Չյենի մաղազիա ճարդակը դելիա, հաշի ասակմ է։ Ես իս նոբիլի մաղազիա սադաց կոնսունի Սայիդում լոշտաբիա։ Չիտմա ամբավի մոմի տանարոմ, ակտք են Սամի իարաղի գակուտ։ Դանարչենի օրի սադարիս։ Արվիցի իրազել ապարակոպտ։ Գանգովիլ է բաշի ծամոմ գևիտ։ Շեիձլ է բարամ է չավիցա։ Բրտխիլ ադիղավիտ է տավսկա ու բրտխիլ դիտ։ Ես չեմի բոլոզարի է։
გილოცავთ. მადლობა, დიდი მადლობა. გილოცავთ ბატონოკან, შესანიშნავი იქნებოდა ბატონი ჩონიც, რომ მოსულიყო. მაგრამ ის ძალიან დაკავებულია. მივლინებაში წავიდა კონგუკში. კიდევ ერთხელ გილოცავთ. მადლობა. ჩუნტოგი. ჩუნტოგი აუცილებლად უნდა მოსულიყო. მხოლოდ ასე შევძლებდი ჯილდოს მიღებას. ინებეთ? გთხოვთ, იარაღი ჩააბაროთ. მე ბატონი კავაგუჩი სპეციალური მოწვევით ვარ. ბატონო კაშივუი, მიბრძანდით. გენერალ სურს მისალოცი სიტყვის წარმოთქმა. კავაგუჩი, შუშკი და მიჩიკო. გილოცავ დაქორწინებას. კავაგუჩი და მიჩიკოს მშობლებს ვულოცავ ამ ბედნიერ დღეს მათი შვილების ქორწინებას. ქორწინება ეს ახალი დასაწყისია. თქვენ ორნი ერთმანეთს უნდა ენდობოდეთ. ტანსაცმელი და იარაღი მომიტანე. მიდი. გამომღები. ვთხოვთ მეფეს. აქ რატო მხართ? შენ? შენ აქ რას აკეთებ? ხომ გითხარი, რომ წარუმატებლობის შემთხვევაში ეს უბრალოდ ფულის დაბრუნებით არ დამთავრდება მეთქი? შტაბში წაიყვანეთ, მაგრამ ძალიან ჩუმად. ღელავ? რაზე ფიქრობ, მიჩიკო? ჩემი და რატომ მოკალე? დედოფალს მივეგებოთ. ახლა კი მამების დალოცვა.
Кари да хуре, кари да хуре. Дайчирет. Винхар. Винхар. Рамдени арьян. Эрти туян бркуэвия централор кибестан. Сасрапо чема эртет полицийсган купили бастан. Расакетеп. Ханаго Чисон. Метауру Йом. Соксапо. Генералури штаби, дахмареба вчирдеба. Винчан да бахар. Капитан.
ჩემი გოგონა. მიჩიკო სად არის? თქვენის მოგალით. მაგხელებით. და დედაც. მაპატი. ყველაფერი ოჯახისთვის გავაკეთე. ოჯახისთვის. მაგრამ ოჯახი აღარ არის. ყველაფერი ხალხისთვის იყო. სულელ და გაუნათლებელ ჩოსონელებს დახმარება ჭირდებოდათ. მაპატია ყველაფრისთვის. რაც გავაკეთე. გახსოვს მამების მკვლელებზე რომ გიყვებოდი. მათ შორის ზოგი დაიჭირეს. ზოგი კი გაიქცა და თავი მოიკლა. ზოგი კი როგორც მე, ლაჩრულად გაიქცა და შანხაიში მკვლელი გახდა. ასეთი ცხოვრება შენთვის არ არის. დაბრუნდი იქ, სადაც შენი ადგილია. დაიხარეთ. ჯერ კი აქედან უნდა გავიქცეთ. შენ ჩვენთან ერთად მოდიხარ. ამხანაგო საქსაპო. კაპიტანო. ჩვენი გეგმა წარმატებით დასრულდა, ხომ ასე? კი. ეს კაბა ძალიან გიხდება. ჩადით, პირველ სართულზე შევხვდებით. ჩადი. ხა მიჩიკო. ერთი სიტყვაზე და მოკვდები. გავიგე, გავიგე. მეთაური მკვდარია, დირექტორი კანიც. გავაგუჩი მიჩიკო, კარგად ხართ? ეს მე მომანდეთ. გაუშვით. გზა მიეცით საავადმყოფოსკენ. მეორე სართულზე ავდივართ. მეფე პატარძალი ტყვე დაყავს, აიყვანეთ. ტყვეება დაყავს, დაიჭირე დროზე. არ ესროლოთ, მეთაური კავაგუჩი ტყვე ტყავს აყვანილი. ალყაში ყვავს. ისინი ალყაში მოვაქციეთ. ახალგაზრდა ბატონო, ცოტა დამაგვიანდა, მაგრამ დაჯექით. მოხუცო, ძალიან უცნაური ადამიანი ხარ. არის როლოთ, დაველოდოთ მომენტს. $3000 ისევ შევხვით. მანქანა მოაბრუნე.
გადაუდებელი სიტუაცია, თავდასხმა საქორწინოზე იმის დროს. სამხედრო ძალებს აღმოსავლეთისკენ ვიხმობთ. საქორწინო სასახლის მიმდებარე ტერიტორიაზე უნდა გავაჩაროთ შავი მანქანა. ბატონო, წინ გზა გადაკეტილია. იმ კაფეში საიდუმლო გვირაბია. წავედით. ყველა გზა დაბლოკეთ. ვენჯეს მემართულებით მიდიან. აი იქ, ხის მაგიდის ქვეშ ორმოა, რომელიც გვირაბისკენ მიდის. ბატონო, იუმ სუგჯინი მოდის. გააღეთ. იუმ სუგჯინია, ვეცდებით რომ მოვიგოთ. ახლა გონია რომ რამე გმირობას ჩადიხარ არა? მაგრამ რაც არ უნდა იყოს მე და შენ, რაღაცით გავართ ერთმანეთს. ვინმე მეტი გადაგიხადა? არა, მე შენაირი არ ვარ. სანამ შანსი გაქვს, უფრო ძვირად უნდა გაყიდო. კარგი, ტყვეები გამოუშვი და მშვიდად გამოდით. დანარჩენს მე დავალაგე. ჯერ ერთს გამოუშვებ, 10 წუთის შემდეგ კი მეორესთან ერთად გამოვა. გაიქეცი, იუმ სუგჯინ, ცხოვრება ძალიან ხანმოკლეა. მართალია, ცხოვრება მართლაც ხანმოკლეა. გაიგე არის თუ არა ამ კაფეში სხვა გასასვლელი. ხომ ხედავ, ალყაში ხარ. აზრი არაფერს აღარ აქვს. დანებდი. კავაგუჩი, ხომ გახსოვს რაც გითხარი? ერთი სიტყვაც და მკვდარი ხარო. ო, მაპატია. თავარი გასასვლელიდან გადი. მე და მოხუცი კი გვირაბით წავალთ. შენ ხომ მიჩიკო ხარ? ხალხს გონია რომ ტყვე ხარ. გინდა რომ მარტო წავიდე? გონი ჩვენ საქმეში ასე სჯობს. ხომ ასეა? ასეა. ამ გამაერთიანებლებისგან მხოლოდ თავის ტკივილია. მოხუცო, შენ რას ელოდები? მიდი და თხრა დაიწყე. ო, თხრა. $3000. შარში აღარ გაეხვე. არ შეიძლება. რატომ არ შეიძლება? ისევ შევხვდები ჩანხაიში, მირაბოში. კიდევ შევძლებთ შეხვედრას. რა თქმა უნდა. მე ხომ იქ ცოლთან ერთად ვიყავი, მაგრამ შენი სახელიც კი არ ვიცი. მე ანუ გიუნი მქვია. რომ გახვალ? იუმ სუგჯინს არ შეხედო, უბრალოდ პირდაპირ იარე და წინ იყურე. მეორე ტყეს 10 წუთის მერე გამოუშვებ. მოხუცო, მომეცი მე თვითონ. დაბრძანდით. კოვაგუჩის გამოყვანაზე და მის უსაფრთხოებაზე უნდა ვიზრუნოთ. ახლა დარეგეს ქალაქის დაგეგმარების სამსახურიდან. ამ შენობის სარდაფი ქალაქის წყალგაყვანილობის მილებთან არის დაკავშირებული. შევამოწმოთ. ძრაფად.
აქ არ არიან. ნაგვები, 10 წუთი მაინც მოეთმინათ. ისე სიკვდილის წინ ჰავაიზე აუცილებლად უნდა წავიდეთ, ხომ ასია? რა თქმა უნდა. ამბობენ რომ იგოგონები შიშვლები დადიან. შიშვლები რატომ დადიან? იმიტომ რომ ძალიან ცხელა. სიცხის გამო? ხო. დედამიწაზე არსებულ 6-4 გავს. არც იაპონელები არიან და შიშველი გოგონები დადიან. ასია. მაბადია მოხუცო შენთვის უნდა მომესმინა. სიმართლე გითხრა, არ მომწონს როცა ლაჩრულად ვიქცევი. დავედით. დღეს იაპონიამ ოფიციალურად აღიარა კორეა. ამ ღონისძიებაზე კუნგიუნში ესწრებოდნენ სხვადასხვა ქვეყნის მაღალჩინოსნები. თვითონ გენერალ გუბერნატორმა მოაწერა ხელი კაპიტულაციის აქტს. დღეს 1945 წლის 2 სექტემბერს იაპონიის მთავრობის წარმომადგენელი სიმუ მიცუ მამური ჩამოვიდა. შეხედეთ, აი თურმე როგორ გამოიყურება. ის ახლა შანხაიში იმყოფება. და შანხაის მთავრობის წარმომადგენლებთან ერთად ხალხს ხვდება. ეს მთელი აზიისთვის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია. ეს მისი უკანასკნელი ფულია. 10 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც ჩვენი ფარული სპონსორი ფულს გვიგზავნის. ერთხელ მაინც შეხვდებოდი. რომ შეხვდე, უნდა იცოდე ვინ არის. აქ რატომ ზიხარ, დღეს ხომ დღესასწაულია? კი, დღესასწაულია, მაგრამ მაინც დიდი რაოდენობის ადამიანი დაიღუპა. ჩოსუნკუ, უანსიკკუ და ასე შემდეგ. საკმარისია. ადამიანებს ეს დაავიწყდებათ. მაბადი. არა. ეს შენ მაბადია. მე შენ პატიებას გთხო. მაბადია.
უმაღლესი საკონსტიტუციო სასამართლო იწყებს მოსმენას სახელმწიფო საწინააღმდეგო ქმედებების და ღალატის საქმეზე. ბრალდებელო სიტყვა თქვენია. Прокуратура бралс უყენებს მკვლელობებში, დეზერტირობაში, სახელმწიფო საიდუმლოების გათქმასა და ადამიანების წამებაში. დამნაშავე წარმოადგენენ საკუთარი თავი სასამართლოს წინაშე. იუმ სუგჯანი, 62 წლის ამჟამად მუშაობ პოლიციის განყოფილებაში. რას ფიქრობთ ამ საქმესთან დაკავშირებით? ადამიანების მესმის და მათი გადმოსახედიდან ეს საქმე მართალია. მაგრამ თავს დამნაშავეთ არ უგრძნობ. ერთი ფურცლის გამო, რომელიც არც კი ვიცით, ზუსტად ვისი გაგზავნილია. რამ გამოიწვია თქვენი ასეთი ეჭვები? მე არასდროს არაფერი გამიკეთებია გაერთიანების საწინააღმდეგო. ათას 1943 წელს კანიუნგუნის და კავაგუჩი მამუროს მკვლელობის დროს იუმ სუკჯინი შანხაიში იმყოფებოდა და ჯარისკაცებზე ინფორმაციას ყიდა. ჩვენ გვინდა მოწმე მოვიხმოთ დარბაში. მოწმე დარბაში. მსჯავრდებულო, სიგარეტი შეინახეთ. სიგარეტი მოაშორე, არა ადამიანო, ნაძირალა. მსჯავრდებულო, ჩაიცვით, აკრძალულია თქვენი გასვლა ამღობის იქით. ჩემ სხეულში 6 იაპონური ტყვია ამოხვედრილი. 1911 წელი, ტერავუჩის მკვლელობა 2 ტყვია. ეს 2 შანხაიში. ეს შეტაკების დროს აქ კი გულთან ახლოს. თქვენ კი ამბობთ, რომ მე ჩემი მეგობრები გავყიდე. ეს ახალგაზრდა გულები. თქვენ კი, თქვენ საერთოდ რამე იცით? იცით, რას გგრძნობდი მაშინ? რას განვიცდიდი, როცა მათ სასიკვდილოდ უშვებდი? ერთადერთი რამ, რითიც თავს ვინ უგეშებდი, ის იყო, რომ მათ გმირულ სიკვდილზე უშვებდი, თქვენო უდიდებულესობა. სულ ეს იყო. მოწმე მკვდარია. პირველი პუნქტის მიხედვით, იუმ სუგჯინის მიმართ ბრალდებები გაქარწყლებულია იმის გამო, რომ მტკიცებულებები არ გვაქვს. მაგრამ მას დაეკისრება ჯარიმა 20,000 ვუნის ოდენობით, იმისთვის, რომ სასამართლოს დარბაში წესები დაარღვია. გილოცავთ. ყურადღება! სწორდით! კარგად დამთავრდა ყველაფერი. ო, მანქანამდე მიგაცილებთ. მინდა, რომ ცოტა გავიარო. კრომ ჩოდო კაცი. ი სარამ. გოდო ია. მირჩევნია მარტო ვიყო და ვიფიქრო. ნე, ალგესო. აჯი. გაუმარჯოს გაერთიანებას. მობრძანდით. ეს შემიფუთეთ. კარგი. და აი ეს. იბატანო. მიჩიკო.
აუნგიუნ. რატომ გაყიდა შენი მეგობრები? არ ვიცოდი რომ ყველაფერი ასე მოხდებოდა. რომ ცოდნა და ასე არ მოვიქცეოდი. არ მოვიქცეოდი. იუნო. ბრძანება. მოგალი დაუფიქრებლა თუ იუმსუკ ჯენი გამყიდველია. ბრძანება, რომელიც 16 წლის წინ მივიღე. ჩვენ მას ახლა შევასრულებთ. გავიღიმოთ. მოდით ეს თქვით, გაუმარჯოს ქვეყნის გაერთიანებას. გაუმარჯოს ქვეყნის გაერთიანებას. 3000. შარში აღარ გაეხვე. გახმოვანებულია აჭარა ნეთკომის მიერ.